Ռուստավში სტიქიის შედეგად დაზარალებულებს ადგილობრივი ხელისუფლება სურსაც ღამით ურიგებს კარტოფილის ზეთის და ფქვილის გადაცემა ღამი საათებში დაიწყო, თუმცა მედიის გამოჩენის შემდეგ პროდუქტების დარიგების პროცესი შეწყდა. Თუ რატომ არიგებენ პროდუქტს ღამით, ადგილობრივი ხელისუფლება კომენტარს არ აკეთებს. Ხალხს რო ხმარენ. Ჯერ და წაი ჩამოდის ქვეყანა და შუშები ჩაიდა წაკიდი აქეთ ამ ხარეზე და. თუ გამოგიცვალეს შუშები და ჭერა. ყველაფერს გააკეთებენ.